წელი დახმარების მოლოდინში ხელვაჩაურში სოფელ სამებაში ტარიელაძეების ოჯახი მერიისგან პრობლემაზე რეაგირებას უშედეგოდ ელოდება. ხანდაზმული დიასახლისი ამბობს, რომ ხარდაჭერას მუნიციპალიტეტის არც ყოფილი მერი უცხადებდა და მათი მდგომარეობით არც მოქმედი ინტერესდება. ტარიელაძეები უწყებას ეზოს გამაგრებისთვის დახმარებას თხოვენ. იგი 2017 წელს დაიმეწყრა, მას შემდეგ ეზო უფრო და უფრო იწევს დაბლა და საფრთხეს საცხოვრებელს უქმნის. სოფელ სამების მე-17 შესახვევში არც გზა არის სრულად მოწესრიგებული, ადგილობრივები კი რეაგირებს ამ საკითხზეც ითხოვენ. Problema არის. Შუქი არ აქვს, რამე არ აქვს, ქუჩებში არაფერი არ აქვს. Აგე ორი მანქანა რასტორი დაასხეს ეზოში, მაგარ იგერ. შემოსასვლაში და აქეთ აინახე. ტალახი სოფერს ყურადღება საერთოდ აღარ ექცევა, რა თქმა უნდა. 2017 წელში აი დამეწყდა ეზო. ხო, ეზო. Რომ მივედი ჩემ გამგებელთან ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ, ეს წინაი გამგებელი ყო ეს არა. ამას ვერ ვიცნობ. Şen yezo zadde şen şen. Me utxaş, meram saşvale bam kondes. Şentan armo val şvilo. Oksijen biologe bia me uqve. Ori tseli agar mi mikitske, rats martali agar şin mizlia me. Qovel dges iktav diodi. Katsi şvili quradgeba çemze ar muksevi. Deviçqevit keteba gege da uqve puli agar kona gavçerdit da mayns simenchi. Ეგ მაინც რაღაც ხრეში და მეხმარონ რა იქნება თავრობამ. ეს გამგებლებიც ისა კი არ მოდიან ვერ საერთოდ არ გადმოხედვენ. დამჯდარი კაბინეტში სოფელს რა უჭის? ხომ გამგებელმანა მოვიდეს და ნახოს და სოფელს რა უჭის, რა უხრის? არაფერი. დამჯდარი კაბინეტებში ჩაწყობილი ფულები ჯიბიებში და მიდიან სახლში. Всё.